ქუთაისში ქართული ოცნების რეგიონული ორგანიზაციის დამფუძნებელი კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე, რომელიც დახურულ კარს მიღმა შედგა, რეგიონული ორგანიზაციის ოფისის თავმჯდომარე, ბიუროსა და სათათბიროს წევრები აირჩიეს. კონფერენციას საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ზაქარია ქუცნაშვილი ესწრებოდა. ქალბატონი მანონ ვიქაძე წარმოადგენს ჩვენი ადგილობრივი ორგანიზაციის ლიდერს. ტარდება პარტიული კონფერენცია, რომელმაც უნდა წარმოადგინოს ანგარიში, თქვა, რამდენად წარმატებით შეძლო მან იმ ამოცანის გასწორებას, თქვა, 1 ოქტომბრის არჩევნებში გამარჯობა და სახელზეა შედეგები. დაისახოს ახალი ამოცანები აირჩიეს ორგანიზაციის ხელმძღვანელი ახალი ამოცანების გადაწყვეტისთვის. დღეს ქუთაისში ფუძნდება ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს პარტიული ორგანიზაცია. დღემდე მევიყავი ამ პარტიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. შემოვიკრიბე ჩემს ირგული მხარდამჭერები, 165 კაცი უკვე მიღებულია პარტიის რიგებში. დღეს ორგანიზაცია დაფუძნდა, ჩატარდა არჩევნები და მე ამირჩიეს სხვათა უმრავლესობით პარტიის თავმჯდომარის პოსტზე.